Ღემშვიდობისას ძვირფასო ტელემაყურებლობა მოგესალმებით. შუადღე ქუთაისში დაიწყო პირდაპირ ეთერში მეგატივს უყურებთ. მე ნანა თევდორაძე ვარ, ამავე გადაცემის წამყვანი და ავტორიც იქვე გამკადნიერდები და ამგვარად წარვადგენ დღეს საკუთარ მეს ზალხონელიძეს მასპინძლობ, რაც ავტომატურად ნიშნავს იმას, რომ დღეს გვაქვს კინოს დღე. მოგესალმები ზალ, ხომ ხარ მხნედ და ესე ყოჩაღად. გამარჯვებას მოგიძღვნით და გეტყვით, რომ ხნედ, ყოჩაღად და სახსალამათად გამოვიყურები. და ასე იყავი ყოველთვის. ზალ, მიხარია რომ ისევ შევხვდით ერთმანეთს. ძალიან კარგია რომ ეს გადაცემა პირადად მე მაძლევს საშუალებას, რომ ძალიან ბევრი ფილმი გადავიმეორო. თან თითოეულ გადამეორებასთან ერთად ფილმს დავინახავ ხოლმე განსხვავებული კუთხით და მისი ფასეულობები უფრო და უფრო შთამბეჭდავია. ეს ეხება განსაკუთრებით ქართულ ფილმებს, რომელთანაც მეგონა ბევრი ნანახი მქონდა და რაღაც წარმოდგენა, მაგრამ ბევრი მათგანი არ მქონდა ნანახი და ამ ჩამონათვალს მიეკუთვნება ის დიდებული მოკლემეტრაჟიანი ფილმი, რომელიც თქვენ შეარჩიეთ და მას არც მეტი და არც ნაკლები ასე ეწოდება. რატომ გადაწყვიტე რომ დღეს ამ ფილმზე გვესაუბრა, რომ გითხრათ, თუ ესეც სერიოზული საფუძველი არ აქვს და მე ვაჭირებ. არა, ამ ფილმის ყურების და ჩვენების დრო საზოგადოებისთვის სულ არის. ეს არის დიდებული ფილმი, რომელიც რეზო ჭეიშვილის ნაწარმოების მიხედვით არის გადაღებული და ჩემის მოსაზრებით ეს ფილმი არის ცისფერი მთების მოკლე ვერსია. კი, ვისაც ეზარება რომ დრო დაუთმოს ფილმს შეუძლია ჭაიხილოს. ზალ, ხო, ჩვენი ქვეყნის მაგალითად ვისაუბროთ, იმიტომ რომ როცა მოგვაქვს ხოლმე ეს სხვა ქვეყნების საპირწონეთ, ჩვენ უნდა ვიდარდოთ იდეაში ჩვენი ხო პირველ რიგში. არის თემები, რომელიც შეიძლება გავიდეს წელი, თვე, წამი, წუთი, საუკუნე და უცვლელი დარჩეს. ამ შემთხვევაში ალბათ ეს ფილმიც არ არის მიეკუთვნება ამ ჩამონათვალს, სადაც მუდამ აქტუალური თემები ჟღერს და ჩვენ ქუჩაზე ამა თუ იმ უბანში ეს იქნება ეგრეთ წოდებული ცენტრალური თუ ნაკლებად ცენტრალური ქუჩა, ხშირად ხედავთ როგორ მიდის ხოლმე ესე ვთქვათ გზის არეაბილიტაციო სამუშაოები, გადის დღე, ხო ის აუცილებლად 2 დღის შემდეგ იგივე სამუშაოები მიმდინარეობს, ასე გრძელდება უსასრულოდ. მოკლედ ჩვენს ქვეყანაში ასეა სულ. დავიწყოთ ფილმის მთავარი მოქმედი გმირები ვინ არიან, რომ გვითხრა. მთავარი მოქმედი პირები არიან ის ადამიანი, რომელიც მუშაობს რეალურად, რომელიც ჩასულია სიღრმეში და თხრის ჭას. მთავარი მოქმედი პირი ასევე მისი ოდნავ ზემდგომი პირდაპირ და გადატანითი მნიშვნელობით პიროვნება, რომელიც ნიჩაბით მუშაობს, ნიჩბით. ასევე კიდევ უფრო ამაღლებულ ნოტაზე მუშაობს ჩვენი ტრაქტორისტი, ტრისტან სარალიძის პერსონაჟი და თლად უფროსი ამ შემთხვევაში არის ადამიანი, რომელიც კითხულობს გაზეთს. იმდროინდელ Facebook სიახლეებს ეცნობა, ხო? იმდროინდელ Facebook-ს ეცნობა. კარგი, მაგრამ ფილმი განსხვავებული სიუჟეტით იწყება, ანუ ლეგენდარული ქართველი მსახიობი, ცოცხალი ლეგენდა, ალბათ ამეთანხმებით, ჟანრი ლოლაშვილის კადრით, რომელიც მანქანით გადაადგილდება და როგორც მე შევამჩნიე თავიდანვე იმ ჟესტებით და მიმიკებით, ჩანს რომ შესაძლოა რაღაც აწუხებდეს კბილის ტკივილი და ეძებს ალბათ იმ დროში და იმ დროის თბილისისთვის თუ ქუთაისისთვის სად არის ესე ფილმი გადაღებული ხოლმე? თბილისია, თბილისი. ხო, ალბათ ერთ-ერთი ცნობილი სტომატოლოგი უნდა ყოფილიყო, იმიტომ რომ ლოდინის რეჟიმი მოკლედ აიძულა ელოდება ადამიანს, რომელიც მის კბილს მოარჩენს და ამ კბილის მორჩენის თუ წამლობის მოლოდინში, როდესაც ექიმი არ ჩანს და არ ჩანს, ის შეესწრება ასეთ სიტუაციას, რომ ეს ადამიანები თხრიან ჭას და მოგეხსენებათ ადამიანს როდესაც მოცალეობის ჟამს აქვს საფიქრელად, რომ 1000-ს გადაიტანდა ხო ტკივილზე 1000 აზრი უტრიალებს თავში. კი, აქვე ცალკე აღნიშნვის ღირსია ის ცარიელი ქუჩები, რაც იმ დროინდელი თბილისისთვის იყო დამახასიათებელი, თუ კი დღესავსია და ფეხით მოსიარულებისთვისაც არის გასაჭირი იბაოს თავისი წილი გზა. სხვაგვარია ხო, მაშინდელი ცხოვრება, მაშინდელი ცხოვრების ტემპი და ადამიანებიც კი. კი, მაშინ რა თქმა უნდა ნაკლები ავტომობილი გადაადგილდებოდა ქალაქის ქუჩებში და ალბათ ნაკლები ადამიანიც. და დღეს უკვე თბილისი ისე არის გაზრდილი და გადაჭედილი ღმერთმა ამრავლოთ, რომ რთულია გადაადგილება, არა თუ მანქანით ფეხითაც ალბათ. კარგი, რას აკეთებენ ეს ადამიანები აქ? ეს ადამიანები ვინ არიან, როგორ ფიქრობ? ეს ადამიანები აკეთებენ რაღაცას პირდაპირ მნიშვნელობით, რომელიც დაავალა მათ უფროსებმა. მაგრამ რა აქვს რეალური მიზანი აი ამ საქმეს, თვითონაც არ იციან. ამ საქმეში ერთვება ორი გამლელი
პირველი ჟანრი ლოლაშვილის პერსონაჟი ხრინგაძე და მეორე ვანიჩკა საყვარელიძის პერსონაჟი, რომელიც თავს იმტვრევს, რა შეიძლება იყოს ეს. თან კომპეტენციებს თუ დავაკვირდებით, რომ იქ წყალი ვერანაირად ვერ შევა და კაბელები არ არის, შეიძლება გაცილებით კომპეტენტური იყოს და როცა საუბრობთ თქვენ ცისფერინთემის მინივერსიაზე, ჩვენი მარკ შრეიდერი აქაც მოწოდების სიმაღლეა თავისი რჩევებით. ორივე მათგანი ფიქრობს იმაზე, რას შეიძლება წარმოადგენდეს ეს ჭა, რომელსაც არც გასასვლელი აქვს, არც შემოსასვლელი. არც რაიმე ჩანს იქ, რომ საჭიროება დგას აი აქ ამ ჭის გასაკეთებლად და ამ ფიქრებში თან პერიოდულად სხვადასხვა პიროვნება შემოიჭრება ხოლმე მანქანით, ცდილობენ აი ამ დაზიანებულ გზაზე გადაიარონ და თან უნდა გავითვალისწინოთ, რომ ეს ფილმი არის 1988 წელს გადაღებული, როდესაც საბჭოთა კავშირის რღვევა უკვე თვალსაჩინო იყო და უკვე გაფორმება მიმდინარეობდა საბჭოთა კავშირის რღვევის. აქ კარგად ჩანს, რომ ვიღაცას კონკრეტულ სამსახურს, ალბათ რაღაც სერვისებს, ქალაქის სერვისებს აქვთ შესასრულებელი გეგმა, რომ ეს ერთი ჭა სადღაც უნდა ჩაიდოს. ან ეს კონკრეტული საქმე უნდა განხორციელდეს და უნდა გაიხარჯოს ეს ყველაფერი და სავარაუდოდ აი ამას ემსახურება ყველაფერი ეს. კარგით, პარალელი გავავლოთ ახლა იგივე იდეების დღევანდელობასთან, რა მსგავსებას და რა განსხვავებას დაინახავთ თქვენ? ძირითად შემთხვევაში არიან ადამიანები, რომლებიც მუშაობენ, თქვათ ერთი ან ორი ადამიანი და დანარჩენი რაღაც რჩევის თუ ექსპერტის როლს ასრულებს ხოლმე და ეს არის ძირითადი პარალელი, რომელიც არასოდეს ალბათ არ მოიშლება. ან ქვეყნებს გააჩნია, სადაც მსგავსი ტიპის იერარქია არსებობს, როდესაც ერთმა ადამიანმა უნდა იმუშაოს და დანარჩენმა რაღაც თავისი იდეები გამოთქვეს. ძალიან საინტერესო ქუჩაა, ხო, ერთი შეხედვით მყუდრო, ქალბატონი, რომელიც შეწუხებულია ამ ხმაურით და სავარაუდოდ მტრის ნაწილაკებით და ფანჯრის დაკიდვით არის დაკავებული. იქვე ასაკოვანი მამაკაცი, რომელსაც შემდეგ ქალიშვილი გამოაცხავს და რომელიც აი ამ ჭაში მოისვრის, ხო? რომელიც ალბათ ნარჩენებს. ხო, რაღაცნაირი სახასიათო ქუჩა არის, რომელ ეპიზოდს გამოყვებდი? ყველას თავისი როლი აქვს, მით უფრო მოკლედ. კი, აქ არის ჩვეულებრივი ქუჩის ცხოვრება, ჩვენი ქუჩაც თქვა მსგავსია. მე აქვე ვცხოვრობ ნინოშვილის ქუჩაზე და ყველა თავის საქმეს აკეთებს და ალბათ ეს ადამიანი, რომელიც არ უნდა გამოსულიყო წესით ქუჩაში, როგორც მომდევნო სიუჟეტი მოწმობს, აღიქვამს აი ამ ჭასო, არის სანაგვე ბუნკერი. და ესეც მოწმობს იმაზე, რომ რაიმე დანიშნულება ამ ჭას არა აქვს. და ყველა თავისებურად აღიქვამს აი ამ ჭას და ყველა თავისებურად უძებნის რაღაც დანიშნულებას. ამიტომ აქ კარგად ჩანს ჩემი აზრით ალეგორიულად, რომ საბჭოთა წყობა, საბჭოთა ყოფა, რომელიც სამწუხაროდ პოსტსაბჭოთა სივრცეში ისევ არის გადმოყოლილი, ზემოქმედებას ახდენს ადამიანების ყოველდღიურობაზე. როდესაც მაგალითად ადამიანი არ უნდა ჩაერიოს სხვათა საქმიანობაში, აფუჭებდეს შეიძლება რაღაც და უბრალო რჩევის მიცემის შემდეგ შეიძლება ეს საქმე გადარჩეს, მაგრამ ჩვენ მაინც არ გვაქვს უფლება, რომ ჩავერიოთ ამა თუ იმ საქმეში, ან ვიკითხოთ ვინ რას აკეთებს. ეს ტენდენცია შეცვლილია ჩემი აზრიდან ნელ-ნელა იცვლება, რადგან ყველა ადამიანს აქვს უფლება ჩაიხედოს საზოგადოებრივ საქმიანობაში, ეს არის საზოგადოებრივ საქმე და საჯარო სამსახურები ასრულებდნენ ამ შემთხვევაში თავის ფუნქციას და ვანიჩკა საყვარელიძე და ჟან ლოლაშვილის პერსონაჟი არის ის ცნობისმოყვარე ადამიანები, რომლებიც ინტერესდებიან ამა თუ იმ საქმეს. ჟან ლოლაშვილი თითქოს იძულებულია ამ ყველაფერს დააკვირდეს, იმიტომ რომ მისი სტომატოლოგი აგვიანებს. ვერ დაგეთანხმები რაღაც დიდი სიემონებით უყურებს, უბრალოდ სხვა გზა არ აქვს. ხო, შეიძლება, თუმცა მას შეეძლო იქ როგორც მე აღმოჩნდება იჯდა კიბეზე და არაფერს არ აკეთებდა, საერთოდ არ ჩაეხედა იქ, მაგრამ უბრალოდ დროის მოკლის მიზნით მე მგონი
აკეთებს აზარტი შევიდა შემდეგ. აი ერთ-ერთი ეპიზოდი, რომელიც ძალიან გამოკვეთილად დამამახსოვრდა, ამ 30-32 წუთში არის ის, როცა რაღაცა წარუმატებელი არის ეცაცუ ის მცდელობა და ცინის და ეგრეთ წოდებული ბრიგადირიც ეუნება, ხო, რას დაგვრცინი ჩვენი არ გაგჭირვებიაო. ანუ ამ შემთხვევაში ალეგორიულად როგორ შეგიძლია შეხედო ამ სიუჟეტს? ხო, ამ შემთხვევაში ჩვენ ვხედავთ სიტუაციას, როდესაც ადამიანები გაურკვევლობაში არიან, თვითონაც ვერ გაურკვევიათ რას აკეთებენ და დამატებითი ფაქტორია, როდესაც გამლელები კიდე უფრო მეტად ირონიულად უყურებენ ამას. გამაღიზიანებელია მათთვის ის, რომ სხვა უცხო ადამიანი მათ გაჭირვებას კიდე დასცინის. თუმცა იყო ასეთი მომენტები საბჭოთა კავშირის ცხოვრებაში და ყოველდღიურობა იყო ის, როდესაც ადამიანები მსგავსად მოქმედებდნენ და აი ამ მოქმედებაზე და თუნდაც სახელმწიფოს მოქმედებაზე ბევრი სხვადასხვა ფილმი გადაუღიათ, როდესაც შეფარვით დასცინოდნენ აი ამ წყობას და აი ამ ფილმში კარგად ჩანს, რომ აგურები თუ ცემენტი დაკარგულია. ხო, საწავიდა ის ცემენტი და ის ორი აგური, რომელსაც მეზობელი და იქვე ქალი არც ერთ შემთხვევაში არ თმობს. დიახ. ამ შემთხვევაში ჩემი აზრით წარმოდგენილია კაპიტალიზმის და კომუნიზმის შედარებითი ანალიზი ძალიან მარტივი ფორმით, როდესაც ეს ერთ-ერთი მუშაკი, რომელსაც სჭირდება ეს აგური რაღაც სიმბოლურად თითქოს გაამაგროს ეს ჭისთავი, ამბობს, რომ სადღაც იქ ეზოში ავიღებ და ეს არანაირი პრობლემა არ იქნება. მაგრამ კომუნიზმი არის წყობა, როდესაც არავისი არ არის ქონება, ყველა შეუძლია დაიტაცოს ეს ქონება და ვერც ვინმე კონკრეტული ადამიანი მოსთხოვთ ამისთვის პასუხს. რადგან ეს ქონება არავისია და ზოგადად ყველას. აქედან გამომდინარე ჩვენ ვაკვირდებით, რომ გამოვარდება ქალბატონი, რომელიც თხოვს ამ ორ აგურს, რომ დააბრუნოს თავის ადგილას და ეს არის კერძო საკუთრება და ახლაც ასე არის. ვინ არის და რატო იღებს გადაწყვეტილებას, რომ ეს კერძო საკუთრება, რომელიც ქალს მიაჩნდა თავისის დათმოს ამ ჭის გამაგრებისთვის? კი, ეს არის ალეგორია იმ ფაქტზე, რომ ნებისმიერ ფაბრიკა ქარხანაში ქონდა ადამიანებს სურვილიც და რეალურადაც ასე ხდებოდა, რომ მოჰქონდათ ამ ქარხნის მიერ დამზადებული პროდუქცია სახლში და ვერავინ ამას რეალურად ვერ ხვდებოდა, ან ხვდებოდა და თვალს ხუჭავდნენ. კაპიტალისტური წყობის დროს, რა თქმა უნდა, არავინ მოგცემს იმის საშუალებას, რომ საკუთარი დოვლათი გაუნიაო და აქედან გამომდინარე, აი ამ ჟესტით სავარაუდოდ დასცინა რეჟისორმა საბჭოთა წყობას და შეიძლება სხვა წყობებსაც. აქ დავაკვირდეთ კიდე იმ ორ აგურს არის ცნობილი გამოთქვა, რომ ორი აგური უნდა გეკავოს ხელში კი არ უნდა იცინოდეო და ზუსტად აი ამ ორ აგურზეა სიტუაცია, როდესაც ნელა იღუპება ის ჩანასახი, რომელიც საბჭოთა კავშირის გადარჩენას შეეხებოდა 1987 წლიდან, უფრო 95 წლიდან, მაგრამ უფრო გამძარცდა 87 წლიდან სხვადასხვა თითქოს ზედაპირული რეფორმები ტარდებოდა, რომ საბჭოთა კავშირი ის 15 სახელმწიფო რუსეთის ხელმძღვანელობით შენარჩუნებულიყო იმ სახით, როგორი სახითაც ის არსებობდა 1922 წლიდან, მაგრამ ამ კოსმეტიკური რემონტების მიუხედავად ვერ მოხერხდა ეს ყველაფერი და დღეს სამწუხაროდ ჩვენ დამიმტრული სახელმწიფო რუსეთი ისე მსგავს პოლიტიკას ატარებს და აი ამ ფილმში კარგად ჩანს ეს დამოკიდებულება, როგორ აქცია საზოგადოება ინდიფერენტულად თუნდაც სახელმწიფო ქონების მიმართ. ზალ, მოდით ჩვენი რეჟისორების დიდო სტატობაზე და რაღაც კუთხით ალბათ გმირობაც იყო იმ პერიოდში. თავიანთი სათქმელი ეთქვათ ისე, რომ აი ეს ფილმები არ დაბლოკილიყო და თუნდაც დღემდე მოვიდა ჩვენამდე იმ ხარისხით, როგორიც არის, ძალიან საბადივცემულოდ ალბათ უნდა მოხდეს ხო ამ ფილმების აღდგენა და არ უნდა დაიკარგოს. ანუ როგორ აფასებ ამ რეჟისორების ღვაწლს ნამდვილად? და რამდენად ძირად შეიძლება დაჯდომოდათ მათ ეს გადაწყვეტილებები? ვფიქრობ, რომ როგორც ვთქვათ, ფილმი მონანიება იქნა 3-4 წლით ადრე გადაღებული და შემდეგ მოხდა უკვე მის გამოჩენა ეკრანებზე, ასეა ბევრი ქართული ფილმიც, რომელიც ცენზურის მკაცრ წნეხს გადიოდა და რეჟისორის გონება מחვილობა და ის გაბედულება თუნდაც
გამოიხატება იმაში, რომ ფილმები სხვადასხვა კუთხით წარმოადგენენ რეალობას, ისე რომ ეს ალეგორია არ იყოს საზოგადოებისთვის თვალშისაცემი. მიმხედრე უნდა ხვდებოდეს და ცენზორი რეალურად ამას ვერ უნდა ხვდებოდეს. თუმცა მაინც გამოურიცხავ, რომ აი ამ ყველაფერს ვერ ხვდებოდნენ. ან შეიძლება არ უყურებდნენ აი ამ ფილმებს იმ დოზით და იმ კუთხით და იმ სიმკაცრით, როგორაც უნდა შეეხედათ და აი ასე თუ ინტელექტი იყო საკმარისი რომ ჩაწუდებოდნენ. ესეც შეიძლება, მაგრამ შეიძლება ესეც ყოფილიყო. ესეც იყო გარკვეულწილად, მაგრამ უფრო მეტად ალბათ ის გულგრილობა იყო, რომელიც გამეფებული იყო ამ სახელმწიფოში და სწორედ ამ გულგრილობამ გააკეთა ის, რომ საბოლოო ჯამში ჩვენ დასასიკეთოთ და ზოგადად იმ დანარჩენი 14 ქვეყნის ასიკეთოთ დაიშალა ეს ბოროტების იმპერია. სალ, მოდი ვისაუბროთ ისევ დაუბრუნდეთ ჟანრი ლოლაშვილის პერსონაჟზე, რომელიც როგორც იქნა გადაეყრება სტომატოლოგს, საკმაოდ უცნაური პიროვნებაა, რა შისდევს ბრალს თუ კი ის ფილმებს იღებს და შეიძლება რაღაცა რეჟისორო მოღვაწეობას ჩადიოდა, არ ვიცი, მაგრამ ნერად მოაბეზრებს თავს და ისეთ გადაწყვეტილებას მიიღებს, რომ ეს კბილები უნდა ამოაცალოს, რაღაც ამში თუ კი მთელი დღე შეალია იქ ლოდის, ამში გაქრება. ანუ აქ თუ დავაკვირდებით, ის აეუბნება, რომ რასაკეთებ წერ და იღებ და აი ამდენ ტყუილებს რატომ აკეთებო. შეიძლება ეს ისე გავიგოთ, რომ საბჭოთა პროპაგანდისტული წერლობა თუ კინემატოგრაფია არის ამ შემთხვევაში გაკრიტიკებული სტომატოლოგის, დანტისტის პირის მიერ და ამიტომ ჩვენ ვაკვირდებით სიტუაციას, როდესაც გაეცლება ჟანრი ლოლაშვილის პერსონაჟი გაეპარება აი ამ ადამიანს. ყველა ეპოქაში და იმ ეპოქაში არსებობდნენ ადამიანები, ვინც რა თქმა უნდა აქტიურად ეწინააღმდნენ, თავისებურად ეწინააღმდეგებოდნენ იმ ყოფას, როგორიც იყო ჩვენ გვახსოვს თვითმფრინავის ბიჭები, რომლებიც რადიკალური ნაბიჯის გადადგმით მთელ მსოფლიოს აცნობენ იმ სიტუაციას, რაც საბჭოთა კავშირში არის. მაგრამ ეს სიცოცხლის ფასად დაუჯდა მათ ნაწილს და აქედან გამომდინარე მეტად რთული იყო თუნდაც იმ სიმართლეზე საუბარი, რომელიც რეალურად მეფობდა იმ პერიოდში. ჩვენ ვაკვირდებით იმასაც, რომ ეს დანტისტი არის საკმაოდ ასაკოვანი და ალბათ იმ მომენტს ვითვალისწინებთ, რომ სხვა დანტისტი არ არსებობდა. რატო არ მივიდა მაგალითად ჟან ლოლაშვილი სხვა პერსონაჟთან, მაგრამ ასე იყო ჩანაფიქრი სცენარისტი. დიახ, ასე იყო ჩანაფიქრი, რომ იმაზეც ქონოდა სწორება, რომ ყველა ამა თუ იმ პროფესიას ვერ დაეუფლებოდა მაგალითად, ან თუნდაც იმ ეპოქაში იყო ასეთი აზრი მუსირებდა, რომ მაგალითად სამედიცინოზე 10 და 15 წელი უნდა გესწავლა, რომ კიდევ უფრო რაღაცისთვის მიგეღწია და დღესაც შემორჩენილია ეს პრაქტიკა, თუმცა მაინც საბჭოთა პერიოდთან დაკავშირებით დღევანდელი ახალგაზრდებით და არა ახალგაზრდებით უფრო პრაქტიკულები არიან ჩემი აზრით, ვიდრე მაშინ იყვნენ. სალ, როგორც იქნა მოკეთ აი ამ ადამიანებმა მოაპირკეთეს ეს ჭა. შემდეგ დგება მათთვის ნანატრი, ეგრეთ წოდებული ლანჩის წამები და წუთები და იქ ხედავთ როგორ გემრიელად მიირთმევენ აი ამ საკვებს. თუმცა დიდი ხნის მანძილზე არ გრძელდება ეს, რადგან მათზე უფრო შემდგომები მოვლენ და რაღაცნაირად მქონდა მოლოდინი, რომ დატუქსავდა და საყუდურს ეტყოდა, დილეტანტურ ნოტაზე იყო. და ის თქვა საჭირო მასალა, რომელსაც ეძებდნენ, თურმე იქვე იყო და პირიქით უნდა გაეყოთ კარი. და სხვა მოლოდინი მქონდა, მაგრამ ზედამხედველები მაგ კიდევ სხვა დავალება მისცა შემდეგი დღისთვის. ეს არის ფილმი აბსურდი, რომელსაც ვადევნებთ თვალს და ჩემთვის მოსალოდნელიც იყო, რომ ასეც გააკეთებდა ჯემალ ღაღანიძის და მისი მეგობრის პერსონაჟი, როდესაც დავაკვირდებით, რომ კარგია, გეგმა შესრულებულია, არც უკითხავთ როგორ ანაირად არც ტესტირება ჩაუტარებია, თუმცა აპირებდნენ დაეტესტათ, რომ მოეხადათ ჭისრის თავი. მაგრამ არ მოხერხდა სამწუხაროდ ეს მათთვის და ნუ არც ისე სამწუხაროდ, როგორც გამოვიდა, მათთვის არსებითი მნიშვნელობა არ ჰქონდა, საზოგადოება ხედავდა იმას, რომ ამ ადამიანმა რაღაც გააკეთეს, იქ დაიწერებოდა ფურცელზე, რამდენი, როგორ მოიხმარეს
და რეალურად ჩვენ ვხედავთ რომ იქ ცემენტი დაკარგულია, მოპარულია თუ სავარაუდოდ უფრო მოპარულია, ვერავინ ვერ გაიგებს მაგას და აი ამის შედეგად მივიღეთ რაღაც გაკეთებული საქმე, რომელიც არაფერს ემსახურება. არც წყალი შედის, არც წყალი გამოდის. უბრალოდ ყოველი თითოეული მანქანის გადავლის შემდეგ არის ძალიან დიდი ხმაური. ხო? ხმაური, რომელიც მომდინარეობს საერთოდ აბსურდული ქმედებიდან და შეეძლოთ რომ თქვა საერთოდ არაფერი არ გაეკეთებინა და კიდე დამატებით დისკომფორტი არ შეექმნათ იმ საზოგადოებისთვის, რომელიც იქ ცხოვრობს. აქაც გაიჟღერებს ერთი ძალიან ისეთი დასამახსოვრებელი ფრაზა, როცა ბრიგადირს მოიკითხავს და პასუხად მიიღებს, რომ ტრადიციულად წაიკითხა გაზეთები და წავიდა, ანუ ბრიგადირის არსი და აზრი და ეს შემგუებლობა როგორ გესმით და ხო. აქ ჩვენ ვადევნებთ თვალყურს, რომ ყველაზე მეტი გულშემატკივარი, ასე ვთქვათ, შეიძლება ყოფილიყო ის ყველაზე დაბალი რანგის მუშაკი, რომელიც იმ მიწას თხრიდა და მას აინტერესებდა უკვე რო შეხედავს, რომ სხვა დანარჩენ ზემდგომებს ამის ინტერესი არ აქვს, მასაც უკვე უკრება ენთუზიაზმი და აი ამ ენთუზიაზმის გაქრობის შემდეგ კი ვხედავთ, რომ ყოველი უფრო მომდევნო ზემდგომი ფიქრობს იმ საკითხზე, რომ რეალურად თავისი გეგმა შეასრულოს, ფურცლებზე რაღაც დაწეროს, საზოგადოებას თვალშინაც არის შეაყაროს და თვითონ კმაყოფილი იყოს. ასე ლამაზად წავიდეთ სახლში, ხო? კი, ასე გამოდი. თავარი ახალ ამბებს გაეცნოთ. დიახ. კარგით. ჟანრი ლოლაშვილის პერსონაჟზე რას ფიქრობ? ვინ შეიძლებოდა ყოფილიყო ის ნამდვილაში? რომ დავაკვირდეთ, არ გავდა იმ ადამიანს, რომელიც სადღაც არ არის დაკავებული და არ მუშაობს. თუმცა ცუდ ადამიანს გავს. ხო, არ ცუდ ადამიანს გავს, უბრალოდ ადამიანი არის შეწუხებული თავის ჯანმრთელობის პრობლემით და თან არის საკმაოდ ინტერესიანი პიროვნება, რომელიც რადიოსაც ადევნებს თვალყურს ფილმის დასაწყისში თუ დავაკვირდებით და უბრალოდ ელოდება, უბრალოდ სტატისტიკურ ადამიანად არის წარდგენილი აი ამ ფილმში და არაფერს განსაკუთრებულს არ წარმოადგენს ის უბრალოდ პროფესიასაც ვერ ხვდებით რა პროფესიის ადამიანი. ხო, ისევე როგორც ის ადამიანები რას აკეთებდნენ იქ, იმას ვერ ხვდებით თანამდებობით. კი, სრული აბსურდი არის ეს ფილმი, რომელიც შეიძლება გვახსენებდეს ნებისმიერ იმ ქმედებას, რომელსაც არანაირი შედეგი არ მოაქვს დადებითი და პირიქით უარყოფითი შედეგი მოაქვს საზოგადოებისთვის. სალ, როგორ ფიქრობ, აი ფილმი იმდანაც ძველია, რომ ბოლო კადრებში რაზე იცინიან, რაზე საუბრობენ? რა უხარიათ ან რას წინ? მე მგონია, რომ აი ამ აბსურდს დასცინიან ისინი და აი ამ კადრში კარგად ჩანს, რომ ისინი მიუხედავად იმისა, რომ შეესწრენ აი ამ აბსურდს, არაფერი იქ არ გაკეთებულა, შეეგუებენ აი ამ ფაქტს, უბრალოდ გაიცინეს ირონიულად და დასცინეს იმდროინდელ ყოფას, იმ კონკრეტულ ადამიანებს და იმ ქმედებას, რაც მათ ჩაიდინეს და მორჩა ამით. ეს არის დასასრული. ასე ჩანს ყოველ შემთხვევაში, რომ ასე გულგრილად მოსახლეობაც და თვითონ ის ადამიანები, ვინც აი ამ რეალურად ამ საქმეს ემსახურებოდნენ, ყველამ გულგრილად მიიღო ეს ყველაფერი და მიუხედავად იმისა, რომ ვერავინ ჩასვლა არს რა რატომ კეთდებოდა, მაინც ყველა კმაყოფილი წავიდა, თითქოს ძალიან დიდი საქმე მოიგდეს. სალ, მოკლემეტრაჟიანი ფილმები და ის რეჟისორები, ვინც იღებენ გადაწყვეტილებას ესე რამდენიმე წუთში ჩაადიან მთავარი სათქმელი და გზავნილი, რამდენად მიგაჩნია კიდევ უფრო მეტ დიდო სტატობად? რა თქმა უნდა, მე არაერთხელ აღმინიშნავს, რომ მცირე დროში მეტი შინაარსის და მეტი ალეგორიული თუ მეტაფორული აზრის ჩადება გაცილებით დიდ სტატობას მოითხოვს, ვიდრე თქვათ 3 და 4 საათში რაღაცის ჩატევა, როდესაც ყველაფერი შეგიძლია დაუღეჭო მაყურებელს და ისე მიაწოდო, რომ მას დაფიქრებაც არ დაჭირდეს. აი ეს ფილმი იმიტოა კარგი ფილმი და ჩემი ამ მოსაზრებით და ბევრი კომენტარიც ვნახე, რომ აი ამ ფილმს ბევრი ადამიანი ეძებდა და მადლობას იხდიდნენ, რომ ვიღაცამ შესთავაზა საზოგადოებას აი ეს ფილმი. არის იმდენად აბსურდული და იმდენად ამ აბსურდის გამო საინტერესო, რომ მე შევაქებდი ძალიან რეჟისორს და რა თქმა უნდა რეზო ჭეიშვილს.
ზალ, მაშინ როცა დღეს ამდენი ფილმი გვაქვს, ამდენი სპეცეფექტებით დატვირთული და რა ვიცი, რა ჟანრის არ გინდა და რა სილამაზის ქალბატონებით და სიმპათიური მამაკაცებით დახონწრული, რა მიგეჩნია მაინც ქართული მხატვრული ფილმების ესეთ ღირებულებად, რომ დრო გადის და არ კარგავს აქტუალურობას. ძირითად შემთხვევებში ქართული ფილმები არის გადაღებული იმ მარადიულ საკითხებზე, რომელიც კაცობრიობას მუდამ აწუხებს და მუდამ შეაწუხებს და ჩემთვის ეს არის ქართული ფილმი. ქართული ფილმი არის არ მგონია დამაკნინებელი იყოს ეს სიტყვა, პრიმიტივისტული ჟანრის ფილმები, რომლებიც გადმოსცემენ იმდენად დიდ აზრს, რომ ფართო საზოგადოებისთვის, მსოფლიო საზოგადოებაზე მაქვს საუბარი, უნდა იყოს ეს ფილმები თარგმნილი და მაჩვენები და უნდა იცოდნენ მათ, როგორია რეალურად ის წიაღი, რომელშიც ქართველი ხალხი ცხოვრობს და როგორი ნიჭიერი ადამიანები არსებობენ ჩვენს ქვეყანაში. ალბათ მაინც რთული იქნება გამოარჩიო, მაგრამ ყველა დროის ყველაზე დიდ ქართულ მსახიობ ქალად და მამაკაცად ვისმენთ. ძალიან რთულია და მარტივად მიპასუხე. ხო. ვერ დავასახელებ ასე ერთ ადამიანს ალბათ. რეჟისორად ელდარ შენგელაიას დავასახელებდი და მიღებულია. მსახიობი მამაკაცი. მსახიობი მამაკაცი ალბათ ეროსი მანჯგალაძეს ვიტყოდი მაგალითისთვის. ქალბატონებს შორის სესილია თაყაიშვილს და რო ვთქვა რომ ესენი არიან განსაკუთრებულად გამორჩეული ადამიანები, ასე ერთ ადამიანს მართლა ვერ დავასახელებ, ძალიან ბევრი კარგი მსახიობი გვყავს ჩვენ, გვყავდა და გვყავს და გვეყოლება, რომლებიც ქმნიდნენ ეპოქას და ჩემთვის სულ სხვა გრძნობებთან ასოცირდება ფილმები, რომლებიც საბჭოთა კავშირის დროს გადაიღეს და ფილმები, რომლებიც ჩვენს ეპოქაში 90-იანების შემდეგ გადაიღეს, მაინც ჩემებური ისა მაქვს დიფერენციაციის სკალა, ვინ როგორ აკეთებს აი ამ საქმეს. ჩემთვის მაინც დიდ რომანტიზმთან ასოცირდება საბჭოთა ფილმები და რაღაც განსხვავებულია. აი თუ დავაკვირდებით ფირის ხარისხიც და აი ფირის ხედვა აი როგორ ჩანს რეჟისორის მხრიდან და გადაღების ტექნიკაც ალბათ სხვაგვარი იყო გაცილებით ვიდრე რეალობაში დღეს გვაქვს ეს. და კარგია და ალბათ ნაწილობრივ საამაყოა, რომ ძალიან მცირე წვლილი ჩვენ გვაქვს, რომ ახალ თაობას, მოკეთ ვუთხრათ ამ ფილმის არსებობის შესახებ ინტერესი გამოვიწვიოთ, გავაღვიოთ და კი, ნამდვილად საინტერესოა ეს პროცესი. ისეთი თაობა მოდის, ჩვენი მომავალი თაობა, რომ მგონია, რომ კიდე ერთი-ორად და ერთი ბევრად დააფასებს ჩვენი წინამორბედების, წინაპრების ქმედებებს და სახელოვნებო სფეროში ნამდვილად დავიკვეხნით ჩვენ, რომ მით უმეტეს კინემატოგრაფიაში, რომ ყავს გენიოსები, როგორც რეჟისორების, ასევე მსახიობების სახით და მე მგონია, რომ კარგადაც უძღვებიან ისინი თავიანთ საქმეს და ბევრი ადამიანი დადის ფილმების სანახავად და YouTube-ში ნახულობენ თუ სხვა პლატფორმებზე ძველ ფილმებს. ზალ ვიდეო დღეისათვის დაგემშვიდობებით, ჩავაჯამოთ მაინც რა მიგაჩნია ამ ფილმის მთავარ გზავნილად და ვინ არის აუდიტორია, ვისაც ურჩევ რომ იხილოს ეს ფილმი. არსებობს ადამიანების კატეგორია, ვისაც არ უყვარს დაღეჭილი ფილმების ყურება და ყველაფერი როცა ნათელია და მაინდა-მაინც მელოდრამულ საკითხებზე არ მიმდინარეობს ამ ფილმებში მოქმედება, განსაკუთრებულად აინტერესებთ ის ცხოვრებისეული, აი კონკრეტულ საკითხებისადმი მიძღვნილი, ზოგადად საკაცობრიო პრობლემების მიმართ მიძღვნილი ფილმები და მე მგონია, რომ დიდ ნაწილს ჩვენი საზოგადოებისას ეს ფილმი მოეწონება, ვისაც არ უნახავს და ბევრ რეალურ პიროვნებას თუ მომენტს თავის ცხოვრებიდან აღმოაჩენს ხელახლა და შეადარებს ამ პერსონაჟებს, იმ ადამიანებს, რომლებიც შეიძლება მსგავსად ვიქცეოდეთ ან იქცეოდნენ. იმათ პროტოტიპები ჩვენს ეკოსისტემაში აღდგენას, რომ გარკვეულ სიტუაციებში ჩვენ შეიძლება ვიყოთ პროტოტიპები. კი ბატონო.
მადლობა რომ ეს ფილმი შეერჩია წარმატებულ დღეს გისურვებთ და დაახლოებით ერთი კვირით დაგემშვიდობებით დროებით ნახვამდის. მადლობა თქვენ. ზალხონელიძეს მასპინძლობდით დღეისათვის გადაცემა შუადღე ქუთაისში ამით დასრულებულია გემშვიდობებით ნახვამდის.